მოგესალმებით. წარმოგიდგენთ, თუ კიდევ ერთ სამხედრო ნადავლსაც ვთქვათ, ეს არის რუსული სამხედრო სადაზვერო უპილოტო თვითმფრინავი, რომელიც ჩამოვარდა გუშინ საღამოს დაახლოებით 5 საათისათვის სოფელ ოდესის მიდამოებში. ეს თვითმფრინავი, ვთქვათ, მძლავრი ტექნიკური მახასიათებლებით არ გამოირჩევა, აღჭურულია ფოტოკამერით, რომელთაც შეიძლება მოწინააღმდეგის პოზიციების დაფიქსირება და როგორც ჩანს, ამ მიზნითაც იყო გამოშვებული. Tupnavi, tavisit ce am vorda, ce în ce arăbi scarișe, da, tu ai și gledat, da, tu ai lirut, da, da, ho, ce gledat, hobi tuaris. S-aris pot, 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 s-aris la data de când am venit.